განელი თქვენ ხედავთ რომ სპეცრაზმის თანამშრომლები ნიღბიანი პირები არიან თეატრის შენობაში ახლა შესულები ნაწილმა მათგანმა შენობა დატოვა თუმცა ნაწილი არის შიგნით თქვენ გესმით შიგნით ალბათ თეატრის წარმომადგენელი რატომ შეხვედით თეატრში უკაცრავად არ მისცეთ ამ უკანონობის უფლება, აი თქვენ გესმით ახლა ამ ქალის ხმა, ჩვენ მოწდებით რომ მოგასმენთ. თქვენ გესმოდათ რომ აქ თეატრის წარმომადგენელი სავარაუდოდ ვინც ადმინისტრაციაში მუშაობს ითხოვდა პასუხს კითხვაზე თუ ვის იცავს ვის შენობაში ხართ ვის საკუთრებაში ის არაძლევდა პოლიციის თანამშრომლებს სპეცრაზმს რომ შენობაში ყოფილიყვნენ ისინი თუმცა ამის შემდგომ რაც ეს დაპირისპირება იყო კონფლიქტი პოლიციის თანამშრომელსა და აი ამ ქალბატონს შორის თქვენ ხედავთ რომ კიდევ უფრო მეტად დაემატა აქ სპეცრაზმელთა ჯგუფს დამატებითი რაოდენობა. თქვენ ხედავთ რომ ახლა თეატრში შედიან ისინი. მოკლედ არ ვიცით შესაძლოა იქ შიგნით არიან მოქალაქეები, რომელთა გამოსაყვანად თუ დასაკავებლად არიან აქ მობილიზებულები. თქვენ შეგიძლიათ მითხრათ რა განმარტება მოისმინეთ, რატომ არიან თეატრში პოლიციის თანამშრომლები? თქვენი მეგობრები არიან აქ? აი თქვენ ხედავთ ეს ქალბატონი ამბობდა რომ მეგობრები არიან თეატრში და მოკლედ ალბათ გასაგებია მიზეზიც რის გამოც თეატრის შენობა არის ახლა პოლიციელებით სავსე თქვენ ხედავთ რომ დამატებით რამდენი ადამიანი შედის რამდენი პოლიციელი შედის თეატრის შენობაში სადა ქალბატონმა მათი შეკავება თუმცა თქვენ ხედავთ რომ კიდევ უფრო მეტი რაოდენობა პოლიციელებისა ახლა თეატრის შენობაში შევიდა. Yeah.